კარგით. Დღეს ჩვენ მეგობრებო ვილაპარაკებთ იმ ახალ ტექნოლოგიებზე და იმ ახალ თემაზე, რომელიც რამდენიმე წელია უკვე გაჟღერებულია და საზოგადოება ეცნობა ამ თემას. ჩვენი კომპანია არის Skyward Community. Skyward Community არის პლატფორმა და ეს არის დეპარტამენტი, რომელიც მუშაობს ანატოლი იუნიცკის პროექტის ინოვაციური ახალი ტრანსპორტის, სიმებიანი ტრანსპორტის თემაზე. ხუთი წელია უკვე, რაც 2014 წლიდან, რაც ეს ნაწილი, ასე თქვა, დეპარტამენტი ემსახურება ანატოლი იუნიცკის პროექტს, რომელიც მუშაობს ანატოლი იუნიცკის ინტელექტუალური საკუთრების 32%-ის აქციების გაყიდვის თემაზე. ფასიან ქაღალდებზე, ასე ვთქვათ, ხო? მაგრამ მთავარი და უმთავრესი რაც იყო ზოგადად ავტორის, რატომ შექმნა მან ეს პროექტი და საიდან დაიწყო საერთოდ ზოგადად ეს თემა, რამდენ წლიანია ეს პროექტი და რა აქვს საფუძვლად, ჩვენ ამაზეც, რა თქმა უნდა, ვილაპარაკებთ. პირველი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ავტორისთვის, დამფუძნებლისთვის, ანატოლი იუნიცკისთვის, ეს იყო ეკოლოგიური გარემო, ეს იყო ეკოლოგიური კატასტროფები მსოფლიოში, რომელიც სათავეშივე საფუძვლად დაედო აი ამ პროექტის, ასე ვთქვათ, დაბადებას და იდეის წარმოშობას, ხო? თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ამ თემაზე წლების განმავლობაში მუშაობდა ანატოლი იუნიცკი, წლების განმავლობაში იხვეწებოდა ეს ტექნოლოგიები და დღეს ჩვენ Skyward Community-ის პარტნიორები, კერძოდ ვიტყოდი, რომ ამ პროექტში არიან კვალიფიციური გუნდები, ჯგუფები, კვალიფიციური პარტნიორები, რომლებსაც აქვთ უფლება და ასე ვთქვათ, მოვალეობაც კი, რომ ვილაპარაკოთ ამ თემაზე. კონკრეტულად მე გახლავართ მზია კერესელიძე, ვარ 3 წელია ამ პროექტში და მაქვს აბსოლუტური უფლება ის გესაუბროთ ამ პროექტის შესახებ, გადმოგცეთ ყველა დეტალები, გაჩვენოთ თქვენი სარგებელი რა იქნება ამ პროექტიდან, იმიტომ რომ კონკრეტულად ეს პროექტი, გარდა იმისა, რომ მუშაობს ინვესტიციების განხორციელებაზე, აქციების გაყიდვაზე და ასე შემდეგ, ამის გარდა არის პიროვნული ადამიანის ძალიან დიდი ინტერესი. ეს არის მისი მომგებიანი პოზიცია ამ პროექტში, მისი სარგებელი, რომელიც არის ძალიან საინტერესო. და დღეს ამ პროექტში არის დასაქმებული და მუშაობს ძალიან დიდი პროცენტი ადამიანებისა. სხვათა შორის 200 ქვეყანაში აყვავს ჩვენ ინვესტორები და პარტნიორები. და ამასაც ესე ძალიან საყურადღებოა, ხო? საუკუნეზე მეტი არის, რაც მაგალითად აი ეს ხედვა, რასაც ახლა თქვენ ხედავთ, ეს ხედვა ქონდათ მხატვრებს, საუკუნის წინ იყვნენ ასეთი მხატვრები, რომლებიც ამ ნამუშევრებს ქმნიდნენ და წარმოიდგინეთ, რომ იყო დრო, როდესაც ამ ნამუშევრების, ამ ნახატების პატარა ქაღალდებში კაფეტებიც კი იყო ხოლმე გახვეული. ესე იგი, საზოგადოება, ყველა არა რა თქმა უნდა, მაგრამ აი მაგალითად მხატვრებს ქონდათ ასეთი ხედვა მომავლის, რომ დაგგებოდა ისეთი დრო პლანეტაზე, როდესაც საჭიროება გახდებოდა სწორედ ასეთი მეორე დონის ტრანსპორტის შექმნისა. მის მერე გავიდა საუკუნეზე მეტი და გასაგებია, რომ დღეს პლანეტაზე არის მდგომარეობა, რომელიც აშფოთებს საზოგადოებას და ზოგადად აწუხებს ეკოლოგიას და ბუნებას. ეს არის მაგალითად ტრანსპორტის ისეთი მდგომარეობა, როგორიც არის კოლაფსები, არის ქვეყნები, სადაც ტრანსპორტი ძალიან ბევრია და არის, სადაც ძალიან ცოტაა. ფაქტიურად გამოდის, რომ საჭიროება შეიძლება მაგდენი ტრანსპორტის არც არის, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ტრანსპორტი წარმოიშვა ასეთი რაოდენობით და არის ძალიან ბევრი და პირიქით არის ქვეყნები, სადაც ხალხს მოთხოვნილება აქვს ტრანსპორტზე და არ აქვს უკეთესი კომფორტული ტრანსპორტი გადაადგილებისათვის. ამავე დროს ამ ყველაფერს თან ახლავს ის, რომ გაზრდილი რაოდენობა ტრანსპორტის და ეს შექმნილი საცობები და ასე შემდეგ და ასე ვთქვათ, გზების არასაკმარისი ტრასების და გზების ქონა ზოგიერთ ქვეყნებში ქმნის არა მარტო საცობებს, არამედ ძალიან ბევრ ავარიებს და ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ,
ძალიან ბევრ არასასურველ სიტუაციას ცხოვრებაში, ხო? ასევე არის როგორც ხმელეთზე, ასევე საზღვაო ტრანსპორტზე. აბსოლუტურად ყველგან ერთი და იგივეა. შეიძლება ითქვას, საჰაერო ტრანსპორტიც იყო იგივე მდგომარეობა, ძალიან იყო გადატვირთული, მიუხედავად იმისა, რომ ჰაერი თავისუფალია, ასე ვთქვათ, მისათვის, მიმოსვლისათვის, თვითმფრინავებისთვის, ფაქტი არის, რომ ძალიან გადატვირთული იყო საჰაერო გზებიც. ეს ყველაფერი, რაზედაც ახლა ჩვენ საუბრობთ, იმაზე მეტყველებს, რომ ზოგადად პლანეტაზე დღეს არის. ზოგადად პლანეტაზე და თუკი ჩვენს ქვეყნებზე და საქართველოზე ვილაპარაკებთ, არის ისეთი მდგომარეობა, რომ ამას უნდა დაერქვას და ქვია კიდეც პრობლემა, რომელიც არის მაგალითად სატრანსპორტო გზების გადატვირთვა და არარსებობა უსაფრთხოებისა. ფაქტიურად დღეს თუკი ჩვენ კარგად დავფიქრდებით და ბოლო ხანების მოვლენებს თუ გავითვალისწინებთ, ნამდვილად არარსებობა არის უსაფრთხოების არარსებობა. არის, ასე იგი, ფაქტიურად ადამიანს უნდა ეშინოდეს კიდევაც რაღაც შემთხვევებში, რომ უსაფრთხოება არ არის დაცული და ჩვენი სიცოცხლე დაცული არ არის. Ну, გასაგებია, რომ მე-20 საუკუნე გამოირჩევა და 21 საუკუნე ასეთი მდგომარეობით. დღეს სტატისტიკა არსებობს მსოფლიოში ისეთი, რომ 1 მილიონი ადამიანი სტატისტიკურად დათვლილი არის, მარტო ავარიებით იღუპება წელიწადში, ხო? გარდა იმისა, რომ ტრანსპორტი არის ძალიან ბევრი, არსებობს კიდევ ბუნებრივი მოვლენები, რომელიც აზიანებს იმ საგზაო სისტემებს. მაგალითად, არის გზები, სადაც ქარის დროს ქვიშაფარავს საგზაო მას გზებს, არის ზამთარში, როდესაც თოვლიფარავს სარკინიგზო გზებს და წყალდიდობები და ასე შემდეგ. ფაქტი არის, რომ დღევანდელობა, რაც თუ ბოლო თვეების პანდემიის პერიოდს გავითვალისწინებთ, ფაქტიურად პასუხობდა ეს მოვლენები იმ მდგომარეობას და ფაქტიურად ადამიანებს აჩვენა, რა მდგომარეობა არის მსოფლიოში ეკოლოგიის კუთხით. იგივე გამონაბოლქვები, იგივე ქარხნებიდან და წარმოებებიდან გამოსული ეს მავნე ნივთიერებები, რომელიც მიედინება წყალში და არიწმინდება, არიფილტრება და ასე შემდეგ. თუ ასე შავფერებში დავინახავთ, სინამდვილეში დავინახავთ, შეიძლება შავფერებს ვერ დავარქმევთ, მაგრამ სინამდვილეში არსებობს ასეთი მდგომარეობა პლანეტაზე, სადაც პირბადის გარეშე უკვე გარეთ გასვლაც არ შეიძლება საშიშია და გარდა ამისა, აგერ პატარა ბავშვების გაყვანა გახდა სახიფათო ექიმების რეკომენდაცია, რომ ძიმე მეტალები იმდენად არის ქალაქების სიტუაციაში, რომ ბავშვების გაყვანა არ არის რეკომენდირებული გარეთ სასეირნოდ, ხო? ასევე ცხოველებს, ფრინველებს, მცენარეებს, ყველაფერს დიდი საფრთხე ელის. ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ დღეს თუკი ჩვენ გამონაბოლქვს ჩვენი თვალით ვერ ხედავთ, ისე როგორც მაგალითად წლების წინ წინა საუკუნეში ორთქლმავალი გამოყოფდა ქვანახშირის, აი ასეთი წვანს შავი კვამლის სახით, ეს არის აბსოლუტურად იგივე. უბრალოდ მართლაც უნდა შევხედოთ ჩვენ, რომ დღევანდელი გამონაბოლქვი თუ ასე შავი კვამლით არ ისახება, ის არის იმაზე მეტი, ვიდრე იყო მაშინ ერთი ოთქმავალი, რომ გაივლიდა და აი ამ შავ კვამს გამოყოფდა, ხო? იმაზე მეტია ბევრად გამონაბოლქვი დამაზიანებელი, ვიდრე იყო თქვა წინა საუკუნეში აი ასე დროს. აი ამ ყველა პრობლემას, რაზედაც ჩვენ საუბრობთ, მეგობრებო, გადატვირთულ გზებს, უსაფრთხოების არარსებობას ემატება ერთი უდიდესი პრობლემა, ეს არის გარემოს დაბინძურება. გარემოს დაბინძურების თემა, მეგობრებო, დღეს მსოფლიოში ძალიან აქტუალურია. ძალიან დიდი ჯგუფები მუშაობენ ამაზე, ეკოლოგიურ პროექტებზე, ძალიან დიდი თანხები იხარჯება მთელ მსოფლიოში ამ პროექტებზე, მაგრამ ფაქტი არის, რომ პრაქტიკულად გამოსავალი, გარდა იმისა, რომ თანხებიც იხარჯება და საუბრობენ ამაზე და უამრავი კონფერენციები ტარდება, პრაქტიკულად გამოსავალს ჯერჯერობით ვერ ხედავენ, გარდა იმისა, რო თქვათ, მანქანები, საავტომობილო სისტემა გადავიდა ელექტროენერგიის მოხმარებაზე. თუმცა ამ ელექტროენერგიის მოხმარებასაც ჭირდება მისი გამომუშავება და იგივე გამოდის თუკი
საქართველოში, მაგასაც ახალ საქართველოში ვართ ახლა ჩვენ და მე იქიდან ვატარებ ვებინარს, ვიტყოდი რომ საქართველოში გესების მშენებლობა აზიანებს ძალიან ჩვენს ბუნებას, ეგ ერთი და თვითონ ელექტროენერგიის გამომუშავებისათვის ასევე წარმოებები, რომლებიც გამომუშავებენ ელექტროენერგიას, ასევე გამოყოს მავნე ნივთიერებებს და ასე ვთქვათ, იხარჯება ნახშირიც, გაზიც, ნავთობიც, ატომიც და ასე შემდეგ. Да, მიუხედავთ იმისა, რომ 91% შეიძლება აი ამის მოხმარე ამაზე გადავიდეს, მაინც ელექტროენერგიის ასე ვთქვათ, დანახარჯები ძალიან დიდი იქნება და ამით დიდად ეკოლოგიური გარემო არ გასუფთავდება. ჩვენ ამ პრობლემებთან ერთად მეგობრებო, რაც მე დავასახელე, დაემატა კიდევ ძალიან დიდი დანახარჯები ენერგიისა. ეს ყველაფერი ერთად რომ ავიღოთ, გადატვირთული გზები, უსაფრთხოების არარსებობა, დაბინძურებული გარემო, ენერგიის დანახარჯები, ეს ყველაფერი მეგობრებო არის პრობლემები, რაზედაც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ. დღეს სოფლიოში არსებობს ტრანსპორტის სხვადასხვა სახეობა, არსებობდა ძველ დროშიც, წინა საუკუნეში, ეხლაც არსებობს, მაგრამ როგორც ჩვენ ვიცით და ხედავთ, მისი განვითარება, ასე ვთქვათ, აშენება მთელს მსოფლიოში როგორც სისტემა, სატრანსპორტო სისტემის, რატომღაც არ მოხდა, იმიტომ რომ ეს არ იყო მომგებიანი, ძალიან არაეკონომიური იყო, თუმცა მცდელობა ტექნოლოგიების დახვეწისა მეცნიერების მიერ მუდმივად მიმდინარეობდა. ესე არ იყო, რომ ვთქვათ, უცებ მოიგონეს ახალი სიმებიანი ტრანსპორტი, ესე არ ყოფილა, წლების განმავლობაში მეცნიერება ამაზე მუშაობდა. Да, დღესდღეობით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის რაც არსებობს დღეს პლანეტაზე, ქალაქებში, ქვეყნებში, იგივე საქართველოში, იგივე იტალიაში, ხო, რა ტრანსპორტიც არსებობს, ნებავთ ავიღოთ ტრამვაის ხაზები, ნებავთ ავიღოთ მატარებელი, ნებავთ ავიღოთ საბაგირო გზები და ასე შემდეგ, თითქმის შეიძლება ვთქვათ, რომ ალტერნატივაა, მაგრამ აბსოლუტურად განსხვავდება თავისი ტექნოლოგიებით და ამდენად დღეს მსოფლიოში აი ამ სისტემას, რასაც ანატოლი იუნიცკის სიმებიანი ტრანსპორტი ინოვაციური ახალი გამოგონება, რაზედაც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ და ვისაუბრებთ ახლა ამ ახალ ტექნოლოგიებზე, მას კონკურენტი არ ყავს მსოფლიოში. ის რაც მე თქვენ გაჩვენეთ, ეს არსებობს, მაგრამ არსებობს პატარა ადგილებზე ცოტა, იმიტომ რომ მისი განვითარება და გავრცელება მთელს პლანეტაზე არ მოხდა. მოვიშველიებ ანატოლი იუნიცკის სიტყვებს, რომ პირდაპირ შეიძლება განაცხადი გაკეთდეს ასეთი, რომ ჩვენ ვქმნით დღეს ახალ სატრანსპორტო ინფრასტრუქტურ სფეროს. ეს არის ახალი სფერო, ახალი დარგი ტრანსპორტის ინდუსტრიაში, რომელიც თავის პოტენციალით არ ჩამოუვარდება ისეთ სფეროებს, როგორიც არის საავიაციო, სარკინიგზო, საავტომობილო. Да, მეტიც შეიძლება ითქვას, რომ ჩემი აზრი არის ეს, რა თქმა უნდა, რომ არ ჩამოურდება კი არა, შეიძლება ბევრი თავისი მაჩვენებლებით უსწრებს კიდევაც ყველა ამ ტრანსპორტს, იმიტომ რომ ამ ტრანსპორტში არის ყველაფერი ერთად, აქ არის ახალი ინოვაციური ტრასა, თვითონ სიმებიანი ტრანსპორტს აქვს თავისი ტრასა ცალკე, აქვს თავისი ასე ვთქვათ მართვის სისტემა, სენსორული ტრანსპორტია, მას არ ჭირდება მართვა, მძღოლი და ასე შემდეგ, და არის დაკიდებული საშუალებაც, არის ზემოდა რომელიც დადის, არის ფერმის ტიპის ტრასები და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში, თუ ჩვენ გადავხედავთ იმას, რაც არსებულია და რას შეიძლება რომ შევადაროთ ეს ახალი ინოვაციური სისტემები, ეს არის დაჭიმული სიმი, შეიძლება შევადაროთ თუნდაც გიტარას, როგორ არის გაჭიმული. Да, სხვათა შორის წინა საუკუნეშიც იყო და არის საქართველოშიც არის სხვათა შორის ისეთი ხიდები და ისეთი ადგილები, სადაც გამოყენებული არის მეტნაკლებად აი ეს ამ სისტემის რაღაცა ნაწილი, სიმებიანი ტრასის რაღაცა ნაწილი, ხო? გამოყენებულია ეს ვიზუალური სურათები, რომელსაც თქვენ ხედავთ ახლა ეკრანზე. ასე გამოიყურება 21 და 22 საუკუნის ტრანსპორტი, რომელიც უკვე დღეს რეალურად ხორციელდება და ამის შესახებაც რა თქმა უნდა ჩვენ ვისაუბრებთ. ეს არის სისტემა, სატრანსპორტო სისტემა, რომელსაც არ აქვს არანაირი ბარიერი ნებისმიერი გეოლოგიური მდებარეობის შემთხვევაში შეიძლება მისი მშენებლობა, მისი აწყობა, მისი გაკეთება. მას არ ჭირდება ძალიან დიდი წლები, როგორც ჭირდება ვთქვათ რკინიგზის გაყვანას, გზების გაყვანას და ასე შემდეგ.
არ ჭირდება ძალიან დიდი შედარებით დანახარჯები, რომელიც ჭირდება სხვა დანარჩენ სატრანსპორტო სისტემებს, ამდენად იგი ძალიან კომფორტულია. მარტივი კონსტრუქციით რო შევხედოთ, ფაქტიურად მარტივია კონსტრუქცია მისი, როგორც არის ის აგებული, რელსი, რომელშიც არის დაჭიმული სტრუნები, სიმები და ჩასხმული არის დამატებითი ბეტონის, სპეციალური ბეტონი ამას ქვია შემავსებელი და აი ასეთ სტრუქტურაზე არის ტრასა აგებული, აი ასეთ სტრუქტურაზე. თითქოს კი არა, მე ვიტყვი, რომ მარტივი კონსტრუქცია, თუმცა ამდენი ხნის განმავლობაში უამრავი ინოვაციური სისტემები არსებობდა და მეცნიერება მუშაობდა ამაზე, მაგრამ ამის მსგავსი გამარტივებული სისტემა და კომფორტული და ასე ვთქვათ ეკონომიური ალბათ ჯერ არავის გამოუგონია. ამდენადაც დღეს 21 საუკუნეში დღევანდელობაში კონკურენტი არ ყავს ჩვენს სატრანსპორტო სისტემებს, ხო? არის სხვადასხვა სახეობის ტრასა, არის დრეკადიც, არის მყარიც, არის ფერმის ტიპის, სხვადასხვა ტიპის არის ეს ტრასები და იგი დღეს რეალურად არსებობს. მეგობრებო, ბელორუსიაში, ქალაქ მინსკიდან 50 კილომეტრში ტერიტორიაზე, რომელსაც მარინა გორკა სახელწოდება აქვს. ეს არის ადგილი, სადაც ანატოლი იუნიცკი 2014 წლიდან დაიწყო მშენებლობა ეკოტექნოპარკის. და ეკოტექნოპარკის ტერიტორიაზე მოხდა როგორც ეკოლოგიური გარემოს განაშენიანება ინფრასტრუქტურულად, ასევე რამდენიმე სისტემის მშენებლობა. აი ამ ხნის განმავლობაში მარინა გორკას ტერიტორიაზე, საგამოფენო სადემონსტრაციო ცენტრის ტერიტორიაზე არსებობს რამდენიმე სახეობის ტრანსპორტი. და ეს რამდენიმე სახეობის ტრანსპორტი არის მსვლელობაში, ექსპლუატაციაში იმ ადგილზე და ნებისმიერ დელეგაციას შეუძლია რომ ჩავიდეს, ნახოს, დაჯდეს, ჩაჯდეს ამ ტრანსპორტში, იგრძნოს რა არის მისი კომფორტი, მისი სერვისი და ასე შემდეგ. Да, გაეცნოს მთელს ისტორიას, ასე ვთქვათ, ამ ტრანსპორტის შექმნისა. ასევე მინსკში არსებობს წარმოება, რომელსაც ხელმძღვანელობს ინჟინერი კონსტრუქტორი ანატოლი იუნიცკი და ეს წარმოება თავიდან როდესაც დაიწყეს, იყო შედარებით პატარა, მაგრამ ეხლა უკვე 4-5 წლის განმავლობაში გაიზარდა წარმოებაც, გაიზარდა საშტატო ერთეულიც, საკონსტრუქტორო ბიუროც. Да, Анатолий Уницкий, როგორც ასე ვთქვათ, ფუძემდებელს აი ამ ყველაფრის, ფუძემდებელს აქვს წლების განმავლობაში მიღებული მონაწილეობა არამარტო მშენებლობა, რომელიც მან ჩაატარა, ასე ვთქვათ, გააკეთა მარინა გორკაში, არამედ მას აქვს მიღებული მონაწილეობა სოფლიო საერთაშორისო სატრანსპორტო გამოფენებში. 20-მდე სოფლიო დონის გამოფენაზე აქვს მონაწილეობა მიღებული და ამან ყველაფერმა, მეგობრებო, მას აღიარება მოუტანა აი ამ 5 წლის განმავლობაში. Ну, გარდა ამისა, რომ ჩვენ ვისაუბრეთ იმ პრობლემებზე, რაც რეალურად დღეს აწუხებს საზოგადოებას და პლანეტას და ზოგადად ინფრასტრუქტურულად არის, ასე ვთქვათ, უკვე მიუღებელი დღევანდელობაში, იგივეს გამემეორებ, მაგრამ ეს საჭიროა, რომ ჩვენ გვახსოვდეს და კარგად ვიცოდეთ, რომ გადატვირთული სატრანსპორტო გზები, უსაფრთხოების არარსებობა, დაბინძურებული გარემო და დიდი დანახარჯი ენერგიებისა, ეს არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, უკვე 21 საუკუნეში მიუღებელი სიტუაცია, რომლის გამოსწორებაც ფაქტიურად უკვე შესაძლებელია და დღეს ჩვენ ვდგევართ იმ ფაქტის წინაშე, რომ ანატოლი იუნიცკის ტრანსპორტ სოფლიო აღიარება აქვს უკვე მიღებული, მან გაიარა სერტიფიცირების რამდენიმე ეტაპი არა მარტო ბელორუსიაში, არამედ არაბეთის ემირატებშიც და დღესდღეობით ჩვენ გვაქვს რამდენიმე სახეობის ტრანსპორტი, რომელიც უკვე რეალურად მზადდება წარმოებაში მინსკში, უკვე მომავალი ტრასების რეალიზაციისათვის. მთავარი მექანიზმი, რასაც მაგალითად ქვია, რუსულად წავიკითხავ, მაგრამ ატორკალესო, ეს არის მთავარი მექანიზმი, რომელიც იძლევა 100%-იან გარანტიას იმისა, რომ ამ ტრასაზე ეს ტრანსპორტი აბსოლუტური შეფერხების გარეშე და ყოველგვარი, ასე ვთქვათ, საფრთხის გარეშე ივლის. არ არსებობს მისი ამოვარდნა ამ ტრასიდან და არ არსებობს მისი არც დაჯახება, არც ავარია, არც არაფერი.
აი მთელი ეს მექანიზმი არის ამ მატერუ კალესოში, ესე იგი ძრავა ამ ძრავაშია მოთავსებული. მთელია ეს მექანიზმი, რომელიც პასუხობს იმას, რომ უსაფრთხოება არის 100%-იანი. ტექნიკური საკითხების შესახებ, მეგობრებო, ჩვენ გვექნება ცალკე პრეზენტაციები, სადაც კონკრეტულად ტექნიკურ საკითხებზე იქნება ლაპარაკი და ვისაც თქვა კონკრეტულად აინტერესებს რა შემადგენლობისაა, რანაირად მოძრაობს, რანაირად დადის და ასე შემდეგ, შეგიძლიათ აი ასეთ ვებინარებსაც თქვენ თვითონ მოიძიოთ და გაეცნოთ, იქნება YouTube-ზე არის ადრესული ყველაფერი, ხო? და თანაც სხვადასხვა ენაზე, ხო? რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ახალი სატრანსპორტო სისტემების Skyway-ის ტრანსპორტის მახასიათებლებზე, ეს არის მეგობრებო, კაპიტალური დანახარჯები მინიმუმამდეა დაყვანილი სხვა ტრანსპორტთან შედარებით, მეტროსთან, მატარებელთან, ავტობუსთან, საავტომობილო ტრანსპორტთან შედარებით მინიმუმამდე დაყვანილია კაპიტალური ხარჯები. ექსპლუატაციის ხარჯების ძალიან არის შემცირებული, ფაქტიურად პირველ ადგილზე ვართ, რომ ძალიან დაბალია დანახარჯები ამ შემთხვევაში. ენერგიის ხარჯებიც მინიმუმამდეა დაყვანილი, დაწყებული საბაგიროდან ავტობუსი, საავიაციო ტრანსპორტთან, ავტობუსებთან, მანქანებთან შედარებით ენერგიის დანახარჯები არის მინიმუმამდე დაყვანილი, იმიტომ რომ Skyway-ის ტრანსპორტი, სიმებიანი ტრანსპორტი მოძრაობს მსხვილის ენერგიაზე, ხო? ელექტროზეც, მაგრამ ზისხვის ენერგიით არის, ასე ვთქვათ, მარაგდება. რაც შეეხება გამტარუნარიანობას, გზავრების გამტარუნარიანობას, არის მაქსიმალური შკალით შეფასებული, იმიტომ რომ უკვე როდესაც ეს სისტემები, აწყობილი სისტემები ქალაქებში იმოძრავებს, ფაქტიურად შედარებული არის სტამბულის აეროპორტ სამჯერ უსწრებს მგზავრების გამტარუნარიანობით, ასე ვთქვათ, სადგურებში, ხო? შეფერხება საერთოდ გზავს არ ექნება, ხო? რაც შეეხება ეკოლოგიურ მდგომარეობას, ამ ტრანსპორტის კუთხით განოლებულია, მეგობრებო, ეკოლოგიის დაბინძურება და ბუნების დაბინძურება. ამ შემთხვევაში უფრო მეტსაც გეტყვით, ამ ტრანსპორტის ექსპლუატაციაში გაშვების შემდეგ მისი, ასე ვთქვათ, მშენებლობა მიმდინარეობს ანკერებზე, არის ეს ტრასები გაყვანილი და აბსოლუტურად ყველაფერი, მთელი ეს გარემო, ეკოლოგიური გარემო, მწვანე საფარი და მიწა აბსოლუტურად გამოთავისუფლდება, ვიდრე არის მაგალითად სატრანსპორტო შემთხვევაში, როდესაც ბეტონით და ასფალტით დაფარული არის დედამიწის ძალიან დიდი პროცენტი, ხო? გასაგებია, რომ გზები ასე სხვანაირად არ შენდება, ხო? ასფალტის გარეშე. დღეს არსებული ტრანსპორტებიდან, რაც არსებობს უკვე Skyway-ის სიმებიანი ტრანსპორტის შემთხვევაში, ეს არის, მეგობრებო, სხვადასხვა სახეობა. არის ტურისტული პატარა ორკაციანი, ორი ვარიანტია, პატარა მანძილზე გადასაადგილებლად, თუმცა იგივე აი ეს სახეობები ნებისმიერ ტრასაზე, რომელიც იყო ნაჩვენები, რაც გაჩვენეთ, ამ ნებისმიერ ტრასაზე შეიძლება, რომ მისი, ასე ვთქვათ, გასვლა მოხდეს. ცალკე ტრასის მშენებლობა ამას არ ჭირდება. ერთი და იგივე ტრასაზე შეიძლება გაიაროს როგორც საქალაქთაშორისო იუნიბუსებმა, ასევე საქალაქო ტურისტულმა და ასე შემდეგ, ხო? რამდენიმე სახეობა არის, ვთქვათ, ორკაციანია, რვაკაციანი, 14-იანი, 48 ადამიანის გადაყვანაზეც კი არის ასეთი დიდი იუნიკარები, რომელიც უკვე არის, რა თქმა უნდა, გამოშვებული და უკვე ამზადებს წარმოება ამას. ამის გარდა, საზოგადოებრივი ტრანსპორტის გარდა, აქვს გადამზიდი საშუალებები, რომელშიც არის კონტეინერებიც, პატარებიც, დიდებიც, უკეთ სამი სახეობის, ასე ვთქვათ, სატვირთო გადაზიდვების საშუალებებიც არსებობს. ზოგადად, რომ წარმოვიდგინოთ ჩვენ, როგორ შეიძლება მისი რეალიზაცია მოხდეს, ძალიან მარტივად, ერთი და იგივე ტრასაზე, თუნდაც ფერმის ტიპის ტრასაზე, შეიძლება გადიოდეს სატვირთო გადაზიდვების სისტემაც და საქალაქო საზოგადოებრივი ტრანსპორტიც, ერთიც და მეორეც. ამდენად არის იგი ძალიან კომფორტული, ყველაფერი არის ანკერებზე მოთავსებული და ინფრასტრუქტურა, ბუნება, მწვანე საფარი, ყველაფერი არის შენარჩუნებული, მეგობრებო, ხო? აი ამ ხნის განმავლობაში, რაც ანატოლი იუნიცკი ამ ტექნოლოგიების დახვეწაზე მუშაობდა,
და ასე ვთქვა, ძალიან დიდი ღვაწლი აქვს ამ ყველაფერში და ძალიან დიდი დროც დაჭირდა. ეს არ არის გუშინდელი პროექტი, მან მთელი თავისი შეგნებული ცხოვრება მოანდო ამ საქმეზე მუშაობას, მას აქვს მიღებული ძალიან ბევრი ჯილდოები და სერტიფიკატები, რომელიც მეტყველებს ასე ვთქვათ ამ ტრანსპორტის უკვე ოფიციალურად სერტიფიცირებაზე, ოფიციალურად აღიარებაზე და თქვენ ხათაშორის შეგეძლიათ დაწერილებით ნახოთ ყველა ის ჯილდო და დიპლომი და სერტიფიკატი, რომელიც აქვს მიღებული ამ Skyways Transport-ს საიტზე, სპეციალურ საიტზე იუნიცკი წერტილი ინჟინერი. ხო, აი ამაზე შეგეძლიათ ამ საიტზე შეხვიდეთ და ეს ყველაფერი დაწერილებითი ინფორმაცია მოიძიოთ. დღესდღეობით ბელორუსიაში, ქალაქ მინსკში არის სათავო ოფისი, სადაც უკვე დღეს კიდევ უფრო ახალ შენობაში არიან, 11 სართულიანი საოფისე ცენტრი აქვს უკვე ანატოლი იუნიცკის, ასე ვთქვათ, სამსახურს, დეპარტამენტს, და მას ემსახურება ამ პროექტს, ემსახურება ძალიან დიდი რაოდენობის საინჟინრო კადრი, ტექნიკური ნაწილი, მენეჯმენტი ძალიან დიდი და გამოცდილი და ასე შემდეგ. რაც შეეხება საინჟინრო კადრს, მინდა გითხრათ, რომ ანატოლი იუნიცკი იყვანს, დღემდე არის მოთხოვნა საინჟინრო კადრზე და ყველა ის საკადრო დანამატი, რასაც ღებულობს ანატოლი იუნიცკი, თვითონ აკეთებს გადამზადებას თავისი ახალი კადრების. პარალელურად, რა თქმა უნდა, გამოდის ლიტერატურაც ტექნიკური ნაწილის და ასე შემდეგ, იმიტომ რომ თავიდან მოგახსენეთ მე, რომ ეს არის ახალი სფერო სატრანსპორტო ინდუსტრიაში, რომელსაც აქვს უდიდესი პერსპექტივა და დღეს იქნება ყველა ის განათლების სისტემისთვის, ყველა ის ლიტერატურა, რომელიც ჭირდება ადამიანის გადამზადებას, საინჟინრო კადრის გადამზადებას. ამჯერად საინჟინრო კადრი გადამზადებას გადის თვითონ წარმოებაში ქალაქ მინსკში და რა თქმა უნდა უკვე უახლოეს პერიოდში დაგეგმილი არის ამ კადრის გადამზადება დუბაიშიც, იმიტომ რომ იქ უკვე არის რეალიზებული რეალური პროექტები, ხო? უკვე დაწყებულია მშენებლობა. ეკოტექნოპარკი, მეგობრებო, არის მარინა გორკაში. ტერიტორია არის საკმაოდ დიდი, რამდენიმე სახეობის სისტემა არის აშენებული და როგორც მოგახსენეთ, ეს არის სადემონსტრაციო საგამოფენო ცენტრი, სადაც შეიძლება მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან ჩავიდეს დელეგაცია. ადამიანები ისედაც ყოველ წელიწად ჩადიოდნენ აგვისტოს თვეში და ესწრებოდნენ ხოლმე ეკოფესტივალს, მათ შორის ჩვენ საქართველოს გუნდიც, და არა მარტო ვათვარიელებდით და უყურებდით როგორც მუზეუმს, არამედ თვითონ შეგეძლოთ ჩამგზავრიყავით და გემგზავრათ ამ ტრანსპორტში. და ასეთი სახით გაიცნო ანატოლი იუნიცკის ტრანსპორტი, მეგობრებო, Skyways სიმებიანი ტრანსპორტის სისტემები მთელმა მსოფლიომ. დროთა განმავლობაში, 5 წლის განმავლობაში, როგორც ადგილზე ჩასვით, ასე საგამოფენო დარბაზებში, და დღეს უკვე, მეგობრებო, არის რეალური პროექტები არაბეთის ემირატებში, რომელსაც აქვს უდიდესი მნიშვნელობა, როგორც ამ პროექტისთვის, ასევე მსოფლიოსთვის და საზოგადოებისთვის უდიდესი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ეს არის პერსპექტივა უკვე ხვამინდელი საუკეთესო მომავლისა და საუკეთესო ცხოვრების, რომელიც უკვე დაწყებულია მშენებლობა და ჩვენ თვითონ რეალურად შეგვიძლია რომ ნახოთ აი ეს ტრანსპორტი უკვე დუბაიში ჩასვლითაც. სხვათაშორის იგეგმებოდა 2020-ის ექსპო 2020 ოქტომბრის თვეში, მაგრამ ნუ გასაგებია ამ სოფლიო პანდემიამ და ამ მოვლენებმა ბევრი რაღაცა შეცვალეს. ერთი წლით გადაიწია ჩვენმა ვიზიტმა დუბაიში, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ვიზუალური მასალა, კინოკადრები, ვიდეო მასალები და ეს ყველაფერი არსებობს იმდენად ბევრი ონლაინ სივრცეშიც, რომ ჩვენ შეგვიძლია რეალურად ვიმყოფებოდეთ ახლა იქ და უყურებდით, როგორ კეთდება და როგორ შენდება დუბაიშიც ეს სატრანსპორტო სისტემები. არაბეთის ემირატებმა გამოთქვა სურვილი, რომ სოფლიოში ყოფილიყო პირველი ქვეყანა, რომელიც ამას აშენებდა და ის იგი წინასწარი გადახდითაც და შემდგომ უკვე, როდესაც მშენებლობა დაიწყო, უდიდეს თანხებს უკეთებს მობილიზაციას, რომ ამ ტრანსპორტის სისტემები ძალიან მალე, მოკლე დროში საჩვენებელი გახდეს მთელი მსოფლიოსათვის, ხო? ანატოლი იუნიცკის პროექტს გარდა ეკოლოგიური ტრანსპორტისა და სიმებიანი ტრანსპორტის გარდა აქვს ეკოსახლების მშენებლობის პროექტი. ეს არის კიდევ ცალკე მიმართულება, რომელიც საფუძვლად უდევს ამ პროექტს. კიდევ ვიმეორებ, ეს პროექტი დაფუძნებული იყო ეკოლოგიური გარემოს, ეკოლოგიური გარემოს გაუმჯობესებისა და ზოგადად ასეთი სლოგანიც კი აქვს
პროექტს ავაშენოთ SkyWay-ის გზები და გადავარჩინოთ პლანეტა. აი ასეთი სახით წარმოუდგენია ანატოლი ივნიცკის და მის საკონსტრუქტორო ბიუროს ჩვენი მომავალი პლანეტა, რასაც ქვია ვთქვათ სიმების ხაზოვანი ქალაქები. რატომ არის ასეთი ქალაქების წარმოდგენა? იმიტომ რომ იქ სადაც ახალი გზები გავა, იქ ყველგან ცარიელი ადგილები იქნება, თუ ტერიტორიები, თუ მთა იქნება, თუ თუნდაც ისეთი შორეული წერტილი, რომელშიც ძალიან ძნელი არის მისვლა და გზები არ არის, შესაძლებელია ყველგან რომ ქალაქები აშენდეს და ამას ხაზოვანი ქალაქები ქვია ასეთ ხერ დღევანდელ დღეს, ხო? რა მივიღეთ ჩვენ, მეგობრებო? ყველაფერი რაზე და ჩვენ მილაპარაკეთ ამ პრობლემებს, რა ჩამონათვალის ჰქონდა პრობლემებისა, ფაქტიურად ყველაფერს უპასუხა ანატოლი ივნიცკის აი ამ პროექტმა, რომელიც არის ინოვაციური, პირველ რიგში ახალი და ინოვაციური. ეს არის ახალი პროფესიები, ახალი დარგი, ახალი მიმართულება, ახალი კადრები, პერსპექტივები და ასე შემდეგ, ხო? ეს არის ინოვაციები, არის მიწის ზედა ტრანსპორტი და ეს ამას უკვე ქვია მეორე დონის ტრანსპორტი, არის ძალიან სწრაფი ტრანსპორტი, იმის და მიხედვით თუ რომელი საქალაქთაშორისო მაგალითად 500 კილომეტრი სიჩქარესაც კი ანვითარებს და საქალაქო ტრანსპორტსაც, რა თქმა უნდა 500 კილომეტრი არ ჭირდება საქალაქო ტრანსპორტს, მაგრამ ძალიან სწრაფია ტრანსპორტი, არ არის ეს ჩვეულებრივი სიჩქარის, არის უსაფრთხოება 100% დაცული, არის ძალიან ეკონომიური, იმიტომ რომ ენერგოდანახარჯები აქვს მინიმუმამდე დაყვანილი და ზისხვის ენერგიას იყენებს. ამისთვის ძალიან ეკონომიურია ტრანსპორტი, მარტივად ინტეგრირებადია საზოგადოებაში და რაც ყველაზე მთავარია და რაც საფუძვლად უდევს ანატოლი ივნიცკის მთელ აი ამ თავის ნაშრომს, ეს არის ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტი, რომელსაც ფაქტიურად კონკურენტი არ ყავს, მეგობრებო, დღეს მსოფლიო ბაზარზე. ყველაფერი რაზედაც ჩვენ ვისაუბრეთ, ის სფერო, ახალი სფეროს დაბადება, ყველაფერი ის რაც ხდება აი ამ 5 წელს განმავლობაში, მეგობრებო, დაიწყო იქიდან, რომ ინტელექტუალური საკუთრების 32%-ის გაყიდვის ხარჯზე, აქციების გაყიდვის ხარჯზე დაიწყო მშენებლობა ეკოტექნოპარკის 2014 წლიდან. თუმცა ეს პროექტი დაწყებული არის 1978 წლიდან, მუშაობდა მისი ავტორი ამ თემაზე და 2014 წლიდან ფაქტიურად რეალიზება დაიწყო ამისი მიწაზე, რომ აშენებულიყო მარინა გორკაში, ბელორუსიაში. პროექტი იყო დაყოფილი 15 ეტაპად და 15 ეტაპის განმავლობაში ყველა ეტაპზე რაღაც განსაზღვრული რაოდენობა აქციებისა უნდა გაყიდულიყო. მე არ დავიწყებ ძველი დროიდან გახსენებას, რა მიმდინარეობდა, როგორ მიმდინარეობდა მშენებლობები და რა ეტაპები გაიარა პროექტმა, იმიტომ რომ დღეს, მეგობრებო, ჩვენ 2020 წელში ვიმყოფებით, აგერ 2020 წელში და 2020 წელში უნდა გადავიდეთ უკვე მე-15 ეტაპზე. ფაქტიურად დასრულებისკენ მიდის 15 ეტაპის პროექტი. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ინტელექტუალური საკუთრების 32%, რომელიც დროთა განმავლობაში ყველა ეტაპზე რაღაცა რაოდენობა იყიდებოდა, ფაქტიურად ამ აქციების გაყიდვის რაოდენობა თითქმის უკვე იწურება. თუმცა არის ჯერ კიდევ ეტაპ ნახევარია, შეიძლება ნახევარი არ ქია დარჩენილი, რომელიც ადამიანებს საშუალებას აძლევს, რომ თვითოულ ადამიანს ქონდეს შეეძლოს შეხებაში მოვიდეს აი ამ სააქციო პაკეტებთან. ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა გადასულიყო ერთპიროვნულად ვიღაცის ხელში, იმიტომ რომ მთლიანი პროცენტი და ხმის უფლება არ უნდა მიეღო ან რომელიმე ქვეყანას, ან ვინმე მეცენას და პიროვნებას. შეიძლებოდა რომ ეს გაყიდულიყო, იყო ამაზე მოთხოვნა და არავითარ შემთხვევაში არ გაყიდა ანატოლი ივნიცკიმ არც ერთ ეტაპზე თავისი პროექტი, რომ ეს არის ჩემი შვილივით გამოცდილი პროექტი და მე ჩემს სიცოცხლეში გავუკეთებ ამას რეალიზებასო და აი მისი გეგმა და მისი მიზანი იყო სწორედ აი ეს. დღეს, მეგობრებო, ჩვენ მონაწილეობთ, ვართ თანამონაწილენი ტექნოლოგიების აქციებისა, რომელიც ჩვენ გვაქვს შეძენილი და ვიმყოფებით ახლა მე-14 ეტაპზე და დაგვრჩა ერთი ეტაპი გასავლელი. მე-14, მე-15 ეტაპი, მეგობრებო, ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი არის აქციის ბირჟაზე გასვლასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ფასი, რა თქმა უნდა, ეტაპობრივად იზრდება აქციების ღირებულება. ის რაოდენობა აქციებისა, რომელიც პაკეტებში გვაქვს ჩვენ მოცემული დღეს ჩვენს პლატფორმაზე, აქციების რაოდენობა მცირდება და ღირებულება იზრდება და ეს არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ
უნდა მივიდეს აქციის ღირებულება ერთი აქციის ნომინალურ ღირებულებამდე 1 დოლარამდე, რომ ის უკვე საერთაშორისო ბირჟაზე მიიღოს მან მონაწილეობა. Და თანხვედრა უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, რეალური პროექტების განხორციელებასთან ერთად. Დღეს ეს ყველაფერი არის ძალიან აქტუალურ ფაზაში, იხილება კერძო პროექტები, იყო აქამდეც 42-45 პროექტი, რომელზედაც განხილვა მიდიოდა და ხელმოწერა მიდიოდა და ეხლა კიდე უფრო მეტია და რომელი იქნება უპირატესი და ასე შემდეგ. ამაზე მუშაობს ძალიან დიდი სამსახური მინსკში სათაო ოფისში ანატოლი უნიცკისთან. Ეს არის მიზნობრივი პროექტების სამსახური, არის სპეციალური, რომელიც ყველა ქვეყანაში მუშაობენ მისი თანამშრომლები და მათ შორის ხმელთაშუა საქართველოს ღებულობდა აქ მონაწილეობას 2 წლის წინაც და ეხლა ძალიან აქტუალურად არიან ჩართულები ამ პროცესებში და თითოეული აქციის ღირებულება, ერთი აქციის ღირებულება, ნომინალური ღირებულება უნდა გახდეს 1 დოლარი, რომ ჩვენი სააქციო პაკეტები, ასე ვთქვათ, ერთშვენიერ დღეს აღმოჩნდეს საერთაშორისო ბირჟაზე და თითოეულმა ინვესტორმა, ასე ვთქვათ, თავისი სარგებელი ნახოს, თუ კი მას უნდა რომ ეს აქციები ბირჟაზე გაყიდოს, ხო? დღეს მეგობრებო კომპანიაში Skyward Community, რა თქმა უნდა, დამფუძნებელთან ერთად შემუშავებული არის Step Up ასეთი პაკეტი 2021. ეს იყო სხვათაშორის ეს იდეა, როდესაც პანდემია მოხდა, ყველა ბიზნეს სფეროს წარმომადგენლებმა რაღაც ნაბიჯი გააკეთეს საზოგადოებისადმი და აი ეს პაკეტი იქნა შემუშავებული, რომლის დასრულებამდეც ძალიან ცოტა დრო დარჩა. აქ არის აღნიშნული 34 დღე, ნუ 2-3 დღის ადრე არის ეს გადაღებული ეს სლაიდი და ეს პაკეტი, მეგობრებო, იძლევა დღეს ძალიან დიდ სარგებლიან სიტუაციას, იმიტომ რომ აი მაგალითად 1200 დოლარიან პაკეტში არის, რომელიც შეიძლება რომ განმადებითად თვეში 100 დოლარით გადაიხადოს ადამიანმა, არის დღეს 96000 აქცია და აი ეხლა მე რატომ მინდა რომ დააკვირდეთ თქვენ ამ სლაიდს და რატომ მინდა რომ კარგად შეხედოთ, იმიტომ რომ აი ის, რასაც თქვენ ამ სლაიდზე ხედავთ, ეს არასოდეს აღარ განმეორდება. ეს არის ისეთი ეტაპი, როდესაც ბოლო ეტაპია, როდესაც ადამიანს შეუძლია აი ამხელა რაოდენობა თვეში 100 დოლარის გადახდით, მეგობრებო, ჯამში 1200 დოლარი, 12-იანი განმადებით შეგძლიათ შეძინოთ 96000 აქცია, რომელიც პირდაპირ პროპორციულია და ჩანს, რომ თითო აქციის ღირებულების 1 დოლარამდე ნომინალურ ღირებულებამდე მისვლის მომენტში ეს პაკეტი ღირება 96000 დოლარის ექვივალენტია, მეგობრებო, აი ეს პაკეტი. Realurat დღეს პლატფორმაზე, Skyward Community-ს პლატფორმაზე რო შეხვიდეთ, რეალურად აი ამ ღირებულებაში 1200 დოლარში, ამ ღირებულებაში, მეგობრებო, ადამიანს შეუძლია დაახლოებით შეიძინოს 33000 აქციამდე. ეს არის სააქციო პაკეტი, რომელიც ანატოლი ვერსკიმ პანდემიის შემდეგ საჩუქარია ფაქტობრივად ასეთი რაოდენობის, ასეთი დისკონტის პაკეტი შემოგთავაზა და შეგვიძლია ამაში მონაწილეობა მივიღოთ. Და თუ კი ჩვენ გადავალთ პლატფორმაზე და ნახავთ რეალურ პაკეტს, ეს რეალური პაკეტი, მეგობრებო, 1200 დოლარის ფარგლებში მხოლოდ 33000 აქციას იძლევა. Და რა თქმა უნდა, მე-14 ეტაპის დამთავრების შემდეგ შეიძლება კიდევ განახევდეს და 15000 ან 13000 აქცია იყოს დარჩენილი და ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან კარგი, როდესაც აქციების ღირებულება იზრდება. Და ეს არის მნიშვნელოვანი, კიდევ ვიმეორებ, იმისათვის, რომ მე-15 ეტაპზე გადავიდე და მე-15-ე ძალიან მალე დავასრულოთ, რომ ამ პერიოდში უნდა მოხდეს მისი გაძვირება 1 დოლარამდე მიყვანა თითო აქციის და მივაკიდეთ და ამ შემთხვევაში იქნება ჩვენი აქციები უკვე საერთაშორისო ბირჟაზე 1 დოლარამდე, როდესაც აიწევს მისი ღირებულება ერთი აქციის. Და მეგობრებო, ყველაფერი იმით დაგვირგვინდება, თუ კი თქვენი გადაწყვეტილებით შემოყვალთ ამ პროექტში Skyward Community-ში, რომელსაც აქვს პლატფორმა, სადაც შეგიძლიათ გააკეთოთ რეგისტრაცია, გაეცნოთ მთლიანად ყველა დოკუმენტაციას, რაც კი კომპანიას აქვს შემოთავაზებული დაწყებული მიწისიჯარიდან, დამთავრებული აი ამ სააქციო პაკეტის მნიშვნელობამდე, პარტნიორობის ხელშეკრულებამდე და ასე შემდეგ, ყველა დოკუმენტს გაეცნოთ და თუ კი თქვენ ამ განმადების დასრულებისას უკვე დაასრულეთ განმადებას, თქვენი სააქციო პაკეტი, თქვენი ვერიფიცირებული როგორც პიროვნების მონაცემებით გაივლის რეესტრის რეგისტრაციას ინგლისში და თქვენ იქიდან მიიღებთ დოკუმენტს, რომელსაც ქვია აი, რომელიც გამოიყურება აი ესეთი სახით, ეს არის დასრულებული ფასიანი ქაღალდი, რომელიც
ანატოლი იუნიცკის პირადი ხელმოწერით და მისივე ოფიციალური ოქროს ბეჭედით არის დადასტურებული. ეს არის ოფიციალურად ფასიანი ქაღალდი, ვიზუალურად თქვენ რასაც ხედავთ, და პლუს საჯარო რეესტრის, ოფიციალურად რეესტრის ამონაწერი, რომელიც მთავარ დოკუმენტს წარმოადგენს, ასე ვთქვათ, იმ შემთხვევაში, თუ კი თქვენ შეიძლება რომელიმე პაკეტს განმადებით თუ მთლიანი გადახდით მშობლებარაგ, ორივე შემთხვევაში თქვენ ხართ მფლობელი აი ამ აქციებისა. თუ დღეს მაგალითად, როგორც მე თქვენ გითხარით, არის დარჩენილი რამდენიმე დღე, ხომ? აი აღწერია 34 დღე. აი ამ პაკეტის დასრულებამდე, სააქციო პაკეტი 34 დღე იქნება კიდევ და მეტი არა. თუ კი თქვენ ამ პერიოდში შეგიძლიათ დაჯავშნოთ ამ ორი პაკეტია მოცემული $600-იანი და $1200-იანი, თუ თქვენ შეგიძლიათ დაჯავშნოთ, რაც არ უნდა მოხდეს, მე-14 ეტაპი დაიხურება, მე-15 დაიხურება, თქვენ ამ განმადებას სანამ არ გადაგდით, თქვენთან ცვლილებები არ მოხდება. ესე იგი ფაქტია, თქვენი განმადების თანხა ისევ $100-ის ოდენობით გექნებათ შესატანი. მთავარი არის, რომ ადამიანმა წინასწარ გაითვალისწინოს და დაჯავშნოს ეს პაკეტი და ჩემი რეკომენდაცია იქნება, რომ რასაც მოასწრებს ადამიანი ამ ბოლო ეტაპზე, მით უმეტეს, როცა ესეთი სააქციო პაკეტია მოცემული, სამჯერ მეტი არის აქციები აი ამ step up 2021-ის აქციაში, ხო, რასაც შეძლებთ, რომ მეტი დაჯავშნოთ, დაჯავშნეთ მეტი. იმიტომ რომ როგორც თავიდან მოგახსენეთ, კომპანია ახლა დღეს გადის მე-14 ეტაპის ბოლო ნაწილს და მე-15 ეტაპზე რომ გადავალთ, ფაქტობრივად ამის საშუალება შეიძლება საერთოდ აღარ იყოს. იქნება რაოდენობრივად ძალიან ცოტა, თუმცა ყველა აქციონერისთვის და ყველა ინვესტორისთვის იქნება სასიხარულო, რომ ჩვენი აქციები უფრო და უფრო გაზრდება, რომ რაც შეიძლება მალე გახდეს $1, რომ ბირჟაზე მალე გავიდეს ანატოლი იუნიცკის, ასე ვთქვათ, აი ამ პროექტის აქციები, მეგობრებო, და ასეთი უნიკალური ფასიანი ქაღალდის მფლობელი გახდებით. ეს არის ოფიციალური დოკუმენტი, რომელიც ინგლისიდან ჩამოგივათ ფოსტით გამოძახების შემთხვევაში, მეგობრებო. მე ამით მინდა დავასრულო დღევანდელი ჩვენი პრეზენტაცია. დეტალებზე ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ კიდევ სხვა პროგრამაში, ზუმის პროგრამაში. თუ გაქვთ რაიმე შეკითხვები, შეგიძლიათ ჩატში მომწეროთ და მე გიპასუხებთ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.